მეფე ბრუნდება. ირაკლი ჩარკვიანის ვირტუალური გამოსახულება ჰოლოგრამა მომზადდა, რაც მაყურებელს მუსიკოსის სცენაზე კვლავ ხილვის შესაძლებლობას მისცემს. კონცერტის მთავარი ინტრიგა და 3D გამოსახულება 15 დეკემბერს ირაკლის საკუთარ ჰიტს შეასრულებს, რომელიც ისტორიას დარჩება. ისტორიას დარჩა სცენაზე თავად შეასრულებს გელა ჩარკვიანი მსმენელშვილის 20 მუსიკალური ნაწარმოების ერთობლიობას საკუთარი ინტერპრეტაციით შესთავაზებს. 90-იან წლებთან ყოველთვის დაკავშირებული იქნება ირაკლი ჩარკვიანი. ეს იქნება პოეზია თუ მუსიკა თუ პროზა, ყოველთვის ირაკლის გაიხსენებენ. ამიტომ ისტორიას რასაკვირველია დარჩა. საღამო 15 დეკემბერს დიდ საკონცერტო დარბაზში ირაკლი ჩარკვიანის ხსოვნას მიეძღვნება. კონცერტზე მსმენელს საშუალება ექნება საყვარელი შემსრულებელი სცენაზე იხილოს. სპეციალურად ღონისძიებისთვის მომზადდა ირაკლი ჩარკვიანის ვირტუალური გამოსახულება. მე ძალიან ველოდები ამ დღეს და ყოველ მეტად ხარია ის, რომ ჩემი შვილი შეძლებს საკუთარ მამას მოუსმინოს. უპრეცედენტო შემთხვევაა, რადგან საქართველოში პირველად კეთდება 3D ჰოლოგრამა და ირაკლი თავად წარსდგება მსმენელის და მაყურებლის წინაშე საკუთარი სიმღერით. ოჯახის წევრებთან ერთად კონცერტში ირაკლი ჩარკვიანის მეგობრებიც მონაწილეობენ. ირაკლი ჭილაშვილი სცენაზე მეფის უკვდავ ხიდს ლავის ოლს შეასრულებს. ყველაზე რთული მუსიკოსებისთვის არის შექმნა რაღაცა შენი, რაცა აბსოლუტურად შენი ინდივიდუალურად. რაც მან მოახერხა. რადგან წინოლე მუსიკა, რომელსაც დღემდე სიამოვნებით უსმენენ, ვინ დარჩება ისტორიას და ვინ არა, ამას აჩვენებს მხოლოდ დრო. ფაქტი 10 წელი გავიდა და დრო აჩვენა, რომ იგი დარჩა ისტორიას. ირაკლი ჩარკვიანის გარდაცვალებიდან 10 წელი გავიდა. მეფე კი ისტორიას დარჩა.